ამოწმოთ ბატონო იაგო მოგესალმებით. მოგესალმებით. მე პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად გეთანხმებით, ხელისუფლებები უნდა იცვლებოდნენ. მაგრამ მე დღემდე ხაზავ ისე 41 ადამიანი რომელიც თვლი რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. და რა არ ყოფილიყარ თანმიმდევრული ესე იგი? არა, გითხრათ, ეხლა რამ განაპირობა ეს ჩემი საქციელი? აბსოლუტურად შეგნებულად ვაკეთებ ამას და რატომ? აი, ჩემი მაგალითით მინდა გაჩვენოთ საერთო პრობლემა ხალხი რატომ ხაზავს ისევ 41-ს, რომლებიც თვლიან, რომ კი უნდა იცვლებოდეს ხელისუფლებები. მე მაგალითად ვფიქრობ ასე. აი, გადავხედე პოლიტიკურ სპექტრს. ეს ხაზარაძე, ეს გვარამია, ეს ნაცები, დაშლილები, წასულები, მოსულები, ესენი მაინც ყველა ერთი, აი როგორ თქვა, ერთი ბუდიდან გადმოფრენილი ბარტყები, გესმით, მაინც საბოლოოდ კოალიციები, გავერთიანდებით, მე კოალიციას შევქმნით და ეს ინგა გრიგოლია რო გვაბოლებს, რომ კოალიციას მივეცი ხმა, ყველანი არიან ერთი ბუდიდან გადმოვარდნილი ბარტყები, რომლებიც ხელისუფლებაში მოსulis შემდეგ გამოიყვანენ ვივამედიდანი ვითომ ავანტობს და ვითომ პატიმარს და ყველა ისევ დაუჩოქებს იმად. და აი ესე ჩვენ ისევ უკან დგავთ ნაბიჯს ბატონო იაგო გესმით. მაგრამ ჩემი აზრით ამ უკან გადადგმულ ნაბიჯში თქვენი როლი არის უდიადესი. და მაგას როგორ ვერ ხვდებით? სხვა გამოსავალი არ ხო და აი რატომ თქვენი იმითი რომ არ ფიქრობთ იმის გამო რომ არ გინდათ პასუხისმგებლობის აღება თქვენი მომავალი თაობის ბედს წირავთ და რატომ არ გრძნობთ ამაზე პასუხისმგებლობას? მე სხვა გამოსავალს ვერ ვხედავ ბატონო იაგო. არა, იმიტომ რომ დანახვა არ გინდათ, არა, აი თქვენ, აი რომელსაც მე ვზივარ თქვენ და ვეძებ თქვენს გამოსვლებს, გისმენთ, ძალიან მომწონს თქვენი გამოსვლები. თქვენ ვერ მთავაზობთ მე არჩევნებზე სახელისუფლებო გუნდს. რატომ? ანუ თქვენ გინდათ რომ მაინც და მაინც სახელისუფლებო გუნდი იყოთ? მე თქვენი პრინციპები არ გაგაჩნიათ, აი მაგალითად რომ მოვიდეს ბიძინა და გაწამოთ. მაგრამ ხელისუფლებაში იყოს ის საპრობლემა არის. მაშინ იქნებით ისევ ხელისუფლების მომხრე? ბიძინა რო გაგიჟდეს უცბად. არა, ბიძინა თუ გაგიჟდეს ხო და ქალბატონო, სანამ ვინმეს მიმართ ჩევის უფლება გექნებათ, მანამდე ნებისმიერი ადამიანი გეტყოდეთ, მე რომ თქვენი შვილი ვიყო, თქვენი მეგობარი ვიყო, ამას გეტყოდით, რომ მოდი საკუთარი თავიდან დაიწყეთ გამოსწორება და რაც არ გინდათ, ის არ გააკეთოთ. ხომ არ გინდათ რომ ხელისუფლება არ იცვლებოდეს არასდროს? არ წავიდე არჩევნებზე. რა თქმა უნდა დიდებული იქნება. არ უნდა წახვიდეთ. თქვენი ნების საწინააღმდეგოდ რომ იქცევით არჩევნებზე დადიხართ, იქცევით თქვენი ნების საწინააღმდეგოდ. ქვეყანას ტოვებთ ისე უკუნეთში. თან ცუდად იქცევით და თან ცუდი მოქცევა არ გინდათ, როგორც გიყურებთ, კარგი ადამიანი ჩანხართ. ხო და რატო შვებით ამას? და რატომ არ გვაძლევთ თქვენი მის საშუალებას, თქვენ რომ ჩვენ შევცვალოთ თქვენთან? როგორ მეტი რა უნდა მექნა? მე ხო ამ შემთხვევაში აი თქვენ ჩემს მიმართ დადებითად ხართ განწყობილი. არჩევნებზე ნახეთ თქვენ პირადად არჩევნებზე უნდა წარადგინოთ სახელისუფლებო გუნდი. უნდა მითხრათ რომ აი მე რომ მოვალ ხელისუფლებაში, ჩემს უკან ხალბატონო, სახელისუფლებო გუნდი კი არა 5% არ მომეცით. ანუ 5% ხმა არ მომეცით, თქო ხოცებს რამე არ დამართნოდათ. თქვენ ხართ თავარი პასუხისმგებელი. ნახეთ ერთ წამით, რაც ახლა ამ ქვეყანაში ხდება, თქვენ ხართ თავარი პასუხისმგებელი. და თქვენ ლაპარაკობთ თითქოს რამე კარგი გააკეთეთ და კარგი არ გაგიკეთებიათ, გესმით? ლაპარაკობ კარგი გააკეთეთ. ჩემი დარეკვის მიზანი იცით რა არის? მე მგონი მარტო მონანიება უნდა იყოს თქვენი დარეკვის მიზანი. არა, ჩემი დარეკვის მიზანი არის ის, რომ მე მინდა თქვენ დაინახოთ პრობლემა, რატომ არის დღეს ისე. ხო და პრობლემა თქვენს თავშია, მე როგორ დავინახო? მე დავინახე ის, რომ პრობლემა თქვენს თავშია, არ გინდათ რომ ხოცები იყვნენ, მაგრამ თან ხოცებს აძლევთ ხმას. და არაფერი საწინააღმდეგო აზრის დაშვება არ გინდათ დანარჩენის და თან ამბობთ რომ არ მინდა ხოცები იყვნენო და დარჩით სახში თქო, გადაარჩინეთ ქვეყანა, სახში დარჩენით. მაცივარს რო გამოაღებ და მაცივარში გააქვს მხოლოდ კომბოსტო, ჭარხალი და სტაფილო, გააკეთებ ბორშს, სხვა საჭმელს ვერ გააკეთებ. აი ესეთ სიტუაციაში გვაგდებთ ჩვენ ყველანი, ვინც ისევ მივდივართ და ხაზავთ 41-ს. რატომ? თქვენ არ გინდათ ქალბატონო, ჩეჩმიდან ამოსვლა არ გინდათ. გეშინიათ
რომ გარეთ ბენდუქიძე ყვებოდა ამას, რომ არის ხალხი, რომელსაც ურჩევნია თბილად იყოს ჩეჩმაში, ვიდრე გამოვიდეს იქიდან, რაღაც ყინული სტრესი გადაიტანოს და უკეთეს ცხოვრებას მიაღწიოს. თქვენ ამ შიშის გამო ზიხართ ჩეჩმაში, ტოვებთ თქვენ შვილებს ამ ქვეყანას და კიდე სხვა საყვედურობთ და არა თქვენი ბრალია რაც ხდება ამ ქვეყანაში ახლა. თქვენი ბრალია, მეტი არ ავისი. ისევ ნაციონალური მოძრაობა მოძრაობა. აი მე არაფერს შუაში არ არის ნაცმოძრაობა არის თქვენს თავში. და თქვენს თავში იქნება სულ. და წარმოიდგინეთ რომ სანამ თქვენნაირი ხალხი იქნება უმრავლესობაში, მანამდე ქვეყანაში არაფერი არ შეიცვლება. არც კარგისკენ არც უდისკენ. ესე იგი მე მარტო არ ვარ ხო ეს? ხო და მაგეთო არის ამ ქვეყნის პრობლემა არის მისი მოსახლეობა. სულ ასე იყო, გესმით? სხვას კი არ მოუკლავს ილია ჭავჭავაძე ამ ქვეყანაში. ამ ქვეყანაში მისმა მოსახლეობამ მოკლა. კომუნისტები მისმა მოსახლეობამ მოიყვანა. 90-იან წლებში ხალხმა რო ერთმანეთი ხოცა ამ ქვეყანაში, ეს იყო დაკვეთა ამ საზოგადოების. ბატონო იაგო, რატომ არ ფიქრობთ იმას, რომ ეს მოსახლეობა გამოდის იმ რეალობიდან, რომელიც მის გარშემო არის? ხო და აი ფიქრი არ უნდა, გესმით, ანუ დაინახავს რაღაცას და არა ანალიზებს ამ დანახulis უკან რა დგას, რომ ის შეცვალოს. აზრზე მოდით, ხალბატონო, აზრზე, მარტი მეც ვერაფერს ვერ იზამთ. მარტო აზრზე უნდა მოხვიდეთ. ერთი წამი მე რომ მარტო დაუშვათ ერთი იაგო ხვიჩია რომ მომწონს და რომ ვუსვათ. და რატო არ მიეცით ხმა იაგო ხვიჩიას, კაცო? ის ერთი იაგო ხვიჩია რას გააკეთე? ვაიმე, ვინ მოგწონთ? რამდენი ხოცი მოგწონთ? ბიძინა მოგწონთ ერთი. ხოცებში მარტო ბიძინა მოგწონთ? არ გინდათ რომ ბიძინას ხომ აბა თუ იაგო მოგწონთ და ბიძინა არ მოგწონთ, ბიძინა რატომ მიეცით ხმა? იმიტომ რომ იაგო ერთი ვერაფერს ვერ იზავს. ვაიმე, ვინც არ მოგწონს, ვინც არ მოგწონს იმან როქნას რა გინდათ? იაგო მე არ მაჩვენებს რომ იაგოს გვერდზე უდგას ძალიან ძლიერი გუნდი. რა ძლიერი გუნდი ხალბატონო თქვენ მოგწონვართ და ხმა არ მომეცით და ძლიერი გუნდი როგორ უნდა ვიშოვო, როცა ვიცი რომ ვიღაც ადამიანები ისე არიან ტვინარეულები რომ მოწონვარ, მაგრამ სხვას აძლევენ. ხმას. არა მე მეც ვერაფერს ვერ გაჩვენე. მე თქვენ არ გატყუებთ, ამას გეუბნებით რომ. ოღონდ ნახეთ ახლა თქვენ რას აკეთებთ? იმის გამო რომ თქვენ მეც ვერაფერს ვერ ვაჩვენებთ, თქვენ ახლა მაგანაც შავლებთ მე. გესმით? იმიტომ რომ თქვენ სხვა გზა არ გაქვთ. ამიტომ ეცებთ რაღაც შემში დამნაშავეს და მე არ ვარ დამნაშავე. არა როგორ გეკადრებათ, დამნაშავეს კი არ ვეძებ. ხედავ პრობლემას, რომელსაც გეუბნებით რომ ეს პრობლემა ჩემი ვერ იქნება. მე მიღწეული მაქვს მაქსიმუმს რომ ვიღაც ადამიანს ჩემს ვარ სიმპათია აქვს, მოვწონვარ ბიძინაზე მეტად, მაგრამ მე არსებობს რაღაც ტიპის დეფექტი, არ ვიცი ეს ამ საზოგადოებას საიდან დაყვა, მაგრამ ეს არის ეს დეფექტი, იაგო, უნდა თქვენ დაადგეთ არჩევნების წინ და მაჩვენოთ, რომ მე ჩემს გვერდზე არის ადამიანები, რომლებიც მზად ვართ ჩავებავთ ხელისუფლება და მოგვეცით ხმა. და მე პირადად ერთი ადამიანი გააძლევთ პირობას, რომ ყველაფერს გავაკეთებ, რომ მარტო მე კი არა, მთელმა ჩემმა უბანმა და მთელმა ჩემმა რაიონმა, ჩემ გვერდზე ვინც არ ყველა მოგცეთ ხმა. მაგრამ თქვენ არ დგებით ტელეეკრანების წინ და არ მეუბნებით, რომ ჩემს გვერდზე ხალბატონო, რა ტელეეკრანების წინ არ დგებით? ტელევიზორში მელაპარაკებით ლაივში. რა ტელეეკრანების წინ არ დგებით? არა, გუნდზე რას ნიშნავს, სახელმწიფო გუნდი რას ნიშნავს? ბიძინა რომ მოვიდა, ერთი კაცი იყო, დანარჩენი დღეს ვინც არის ხელისუფლებაში, მთავრობაშიც არ იყო, საერთოდ კერდა პოლიტიკაშიც არ იყო არავინ. ჩვენ ერთადერთი პარტია ვართ, რომელსაც 4 პოლიტიკოსი ყავს. 4 პოლიტიკოსი ხოცებს არ ყავს. გაიხსენეთ ბიძინამ რა გააკეთა? 2011 წელს ბიძინა დადგა თავის გუნდთან ერთად და გვითხრა. და ვინ იყო ეს გუნდი? ვინ მოგწონთ მისი გუნდიდან, მაშინდელი გუნდიდან, დღეს ვინ არის ბიძინასთან? არა, მაშინდელი გუნდიდან დღეს არავინ არ არის. ხო და ესე იგი მოგატყუათ მაშინ, გუნდთან არ დამდგარა. ესე იგი მოგატყუათ თქვენს მოსატყუებლად დაიქირავა საფრთხობელები. და მოგატყუათ. თქვენ მას გინდათ რომ მეც იგივე გავაკეთოთ და გეუბნებით რომ მე ვინც მყავს 4 კაცია, 5-ია, 7-ია, 10-ია, 17-ია, ყველა ნაღდი ხალხია, არ გატყუებთ. ერთადერთი ხალხი ვართ პირდაპირ ეთერში გელაპარაკებით. თურმეთან ჩვენს მიმართ არ ხართ აგრესიულად განწყობილი და მაინც ხოცებს ხაზავთ, საბოლოო ჯამში იმას ირჩევთ, რაც არ გინდათ. ხო არ გინდათ ერთპიროვნული მმართველობა, არ გინდათ ხელისუფლება არ იცვლებოდეს და გახსოვთ 2011 წელს მიშა რასაფრთხე იყო, ბიძინამ რა გააკეთა და ეგ სულ ასე იქნება სანამ თქვენი მეხსიერება იქნება. თქვენ თუ არ გადააბიჯეთ რამე ახალი არ ქენით. კი ბატონო, სულ ასე იქნება და ხო და იქნება დარჩეთ, მე მაინც გირჩევთ რომ იქნება სახში დარჩეთ არჩევნების დღეს. იქნება ეს კაი გამოსავალი იყოს. კარგი
მორალურად სახში და ნახოთ რა შეიცვლება. ხო და აი ჯობია მარტო თქვენით არაფერი, მაგრამ თუ ბევრი დარჩება სახში, რომელიც ხვდება რომ ცუდ არჩევანს აკეთებს, ანუ აი როგორ შეიძლება ადგეთ, ნახეთ ხალბატონო მომისმინეთ. ნახეთ. წარმოიდგინეთ, არ ღირს დილით ადრე ადგომა, სადღაც წასვლა, იქ რაღაცა უცნაური ხალხის ნახვა, ხელზე რაღაცის დასხმა, რაღაცის შემოხაზვა. თუ იცი რომ ცუდ საქმეს აკეთებ, ეს ხო არ ღირს. კარგი, მოდი ეს ვარიანტი განვიხილოთ. დარჩა ეს ხალხი სახში და არ მივიდა, არ შემოხაზა 41, რა მოხდება? არა, მაიცა ნახეთ, რა კარგი იქნებოდა საქართველოს მოსახლეობის. ნაცები მოვლენ. კარგი რა ნაცები გეხვეწებით, ხალბატონო, გეხვეწებით, რა დროს ნაცებია, სად არის ნაცები? ვაიმე გეუბნებ, სად არიან და ხო და აი ნახეთ ერთი წამით, ნახეთ. იმუმიას გამოიყვანენ იქიდან და ყველა დაუჩოქებს. ხო და არა, ეს არის ჩემი აზრით, აი თავის მართლება ცუდი საქმე რო ჩაიდინე. რაღაცას საკუთარ თავს რო უღალატე, ოჯახს რო უღალატე, მე თავს რო იმართლე. ეს არის ორი ნაბიჯით წინ ფიქრი, იაგო. არ არის ეს არა რა ორი ნაბიჯი ნაცები რო დაბრუნდებიან ორი ნაბიჯით ფიქრი კი არა ორი ნაბიჯით უკან ფიქრია ეგ ხო ორი ნაბიჯით უკან გადადგავს საქართველოს იმას ხო და აი მოდით მიღელავთ ამ სამ ისტორიაში უკან გადადგავს აი ხო არიან ნახეთ ხალბატონო ორი ნაბიჯით წინ ფიქრობ ნახეთ თქვენ როგორ ხართ იცი ახლა რა დედას რო კარგი უნდა შვილისთვის და ყველაზე ცუც რო უკეთებს ზედმეტი სიყვარულით მე მგონი თქვენ ეგ გჭირთ ხო და მოდით ცოტა ხანი დამშვიდით აცალეთ შვილს ანუ ქვეყანას ამ შემთხვევაში სწორად განვითარება და დარჩით სახლში ამაზე უკეთეს ვერაფერს ვერ იზამთ ხო და არ დოკდება ის შვილი და რა უყო ხო და აი მე მგონი თქვენ უნდა აჩვენოთ თქვენი მაგალითით რომ ისეთი საქმეებისთვის განძრევა რომელიც იცით რომ ცუდია არ არის სწორი საერთოდ არ ღირს მოდით საჯაროდ გამოდით და მოუწოდეთ 4-5-9-25-ის ამომრჩევლებსაც რომ დარჩნენ იმიტომ რომ 97% საერთოდ რო არ მისულიყო არჩევნებზე ახლა ბევრად უკეთეს ქვეყანაში იცხოვრებდით დავიღუპებოდი ქიაგო მოვიდოდნენ ნაცები ხელისუფლებაში არა ნაცებს რა მოიყვანთ ხელისუფლებაში ანუ აი ნაცები თქვენ ნაცები ახლა არიან ხელისუფლებაში რო იცოდეთ ნაცები ახლა არიან ხელისუფლებაში ნაცები რასაც აკეთებდნენ იმას აკეთებენ ქოცები და თან გეუბნებიან რომ ნაცებს ვებძითო ერთი შეპირება მოგცათ ნაცების დახურვის და იმასაც ტოვებენ ანუ აი მართლა რა უნდა მოხდეს ბიძინამ რა უნდა ხნას ისეთი რომ თქვენ გაბრაზდეთ და თქვათ რომ აი რაც არ უნდა იყოს ნაცებიც რომ დაბრუნდნენ თქვენ არ შემოგხაზავთო მეტი რა უნდა ჩაიდინონ მეტი როგორ უნდა მოგაყენონ შეურაცხყოფა ნუ არ ვიცი მე ნაცებზე მე ჯოჯოხეთ თუ ესენი ხო და აი მაგაშია საქმე მაგაში ყოფილა საშველი მაშინ საერთოდ და რა ვიცი ყველანი უნდა მაშინ ჩავალაგოთ ჩემოდრები და წავიდეთ აი ზოგადად კარგი იქნებოდა რომ ხალხი რომელიც აი გაუაზრებელ არჩევანს აკეთებს ნუ არჩევნებზე თუ მივა იღებდეს პასუხისმგებლობას და მე მიდიოდეს მაგრამ ასე ხო არ ხდება თორე აი ეგ ადამიანი ვინც ხოცების შემოხაზა და წასვლაზე ფიქრობს კი იმსახურებს რომ ემიგრანტი იყოს აქ ხო გაფუჭებული ქვეყანა დატოვა და მე სადღაც სხვაგან მიდის იაგო ცოტა ჩემი რჩევა იქნება ცოტა გაძლიერდით საარჩევნოდ და ყველაფერი იქნება კარგად კარგით კი ბატონო კარგით აი უკაცრავად გამეთიშა